გადაცემის დასკვნით ნაწილში შემოგიერთდით, ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ილგო კილაძის სიუჟეტი. Ის იმყოფებოდა თბილისიდან სულ ახლოს, სულ რამდენიმე კილომეტრში. Ეს არის ვილა მოსავალი, რომელიც არის საკმაოდ დიდი კომპლექსი, არის ტურისტული ნაწილი, ღვინის ტურისტული ნაწილი უფრო სწორი იქნებოდა, სადაც წენდება რამოდენიმე სახეობის ძალიან საინტერესო ღვინები, მათ შორის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ქართლის ჯიშებისგან. Ახლა კი გიტოვებთ ილიკო კილაძის სიუჟეტს. Მე ვარ პროფესიით მეღვინე, 2018 წელს დავიწყეთ ეს პროექტი. დღეს დღეობით ვაწარმოებთ 22 სახეობის ღვინოს. Ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ჩავატარეთ ჩვენ ქართლის ჯიშებზე, ასევე კახეთის ჯიშებზე და ეს 22 სახეობა არის, რომელიც უკვე გამოვარჩიეთ. ჩვენი ღვინოების შეძენა შესაძლებელია ადგილობრივ ბაზარზე, ღვინის ბარებში და რესტორნებში და ასევე ექსპორტზე. პირველი რამოდენიმე ქვეყანა, სადაც გავიტანეთ ჩვენი ღვინო, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, კერძოდ კალიფორნია, გერმანია და ასევე გვაქვს კიდე მოლაპარაკებები სხვადასხვა ქვეყნებთან. ახალგაზრდა კომპანია ვართ, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ გქონდეს ჩვენი რეზერვები, გქონდეს მაღალი ხარისხის პროდუქტი. ჩვენ მეღვინეობას 2019 წელს შევმატეთ სასტუმრო კომპლექსი, რომელიც ანუ გათვალისწინებულია უფრო მეტად ტურისტულ სეგმენტზე. მომიყევით, რა ხდება თქვენს ვენახში, რა ტერიტორიაზე ვიმყოფებით და რა ჯიშები გაქვთ გაშენებული? ეხლა ვიმყოფებით კონკრეტულად ახალუბნის ტერიტორიაზე და წილკნის გასაყარზე. ჩვენ ვენახი ორივე სოფელს ეკუთვნის. აქ გვაქვს 10 ჰექტარზე გაშენებული ჩინური, გორული მწვანე და შავკაპიტო ძირითადად და ასევე გვაქვს ექსპერიმენტალურად ეს დაკვირვებების და ნიადაგის შესწავლის შედეგად გავაშენეთ 1600 ძირი უსახელოურის ჯიშის ყურძე. მართლა, როგორ საინტერესო ეს ექსპერიმენტი, რამდენად კარგი იყო აი შენ დაკვირვები? მე როგორც უყურებ, ფიქრობ, შარშან ცოტა სავლიანობის მხრივ რთული კლიმატური პირობები იყო, იმიტომ რომ წვიმემა ცოტა ხელი შეგვიშალეს. 28 სექტემბერს ქონდა რთველი უსახელაურის და შაქრიანობის და ჟავბიანობის ბალანსი, რაც უმთავრესი არის ამ ჯიშის ყურძენში, ძალიან კარგად იყო დაცული. რაც შეეხება ქართლის ჯიშებს, ამ კონკრეტულად აი ამ ჯიშებზე რატო გააკეთეთ აქცენტი? ჩვენი ანუ მიზანმიმართულობა, რაც იყო და რა ბაზრებზეც გრძელდება თქვათ ოპერირება, ამ ჯიშებით წარმოგვეჩინა ქართლის რეგიონი და ასევე ჩვენი მარანი. სანამ გავაშენებდით ვენახს, მანამდე ქონდა მცირე რაოდენობით ექსპერიმენტები ამ ჯიშების ერთად დაწურვის, ცალ-ცალკე დაწურვის, სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგიის, თუნდაც ქვევრი, კასრი, კლასიკური თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიით და ამ ყველაფრის შემდეგ მივედით ამ დასკვნამდე, რომ გაგვიკეთებინა ეს ჯიშები, დაგვერგო ამ ადგილას და ადგილიც ვენახით ძალიან უნიკალურია. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ნიადაგის ანალიზების ხარჯზე ვსაუბრობთ და ასევე ვიზუალურად შეგიძლიათ, რომ ნახოთ, როგორი ქვიანი, როგორი განსხვავებული ნიადაგი არის. ზღვის დონიდან ვიმყოფებით 650 მეტრი არის ზედა მხარე, ქვედა მხარე, რადგან ფერდი არის, შედარებით ნაკლები არის, მაგრამ საშუალოდ 650 მეტრი არის ზღვის დონიდან. და რაც კიდევ მნიშვნელოვანი არის ვენახისთვის, ეს არის სამხრეთის ფერდი, რომელსაც ზე მთლიანად მთელი დღის განმავლობაში, ანუ აქედან ამ ავსლის დროს უყურებს და ჩასვლის დროსაც ჩვენ ვენახში ჩადის. როგორი წესი თვლით ამ ვენახს და როგორი ოპერაციები სრულდება წელს განმავლობაში? ეხა ეს ვენახი, როგორც ასე, ძალიან რთული მოსავლელია გაშენებიდან მოყოლებული, იმიტომ რომ არ არის სწორი რელიეფი, არის დახრილი ფერდი არის და მოიხსენებათ, ფერძე მუშაობა ვენახში ძალიან რთულია. ჩვენი ვენახი გასხლული არის, უკვე ფორმები მიცემული აქვს, დაკავებულიც არის, უკვე შეგიძლიათ ნახოთ.
ეხლა უკვე იწყება, ანუ ვეგეტაცია დაწყებულია, დაიწყება შეწამლები, წამლობებს აქ შედარებით ნაკლებს ვიყენებთ. Არ გვაქვს ესე რომ ვთქვათ წინასწარ გამიზნული გრაფიკი როდის უნდა შევიწამოს, ანუ ხდება მონიტორინგი კლიმატურ პირობებზე, მაგალითად ამინდის შემთხვევაში, როგორი ამინდები არის, თუ წვიმიანი არის, შეიძლება უფრო მეტად მოგვიწიო შეწამლა და საშიროება იყოს ჭრაკზე ან თუნდაც ნაცარზე და ანუ ამის მიხედვით ხდება შერჩევა წამლობების პერიოდის და კიდევ ერთი პლუსი რაც აქ ამენახს, რაც აღნიშნე რომ სუ ნიავი არის და აქ ცოტა სოკოვანი დაავადებები ნაკლებად გვაშინებს, ესე რომ ვთქვა და გვაძლევს იმის ფუფუნებას, რომ ნაკლებად ჩავერიოთ ვაზის სიცოცხლეში, ვეგეტაციაში. აქ ვაკეთებ მწვანე ოპერაციებსაც, ესეც ხდება კონკრეტული ვაზის ნერგზე დაკვირვებით, არ ხდება მასიურად. თუ ვაზ ჭირდება ზედმეტი ან თუნდაც ტევნის გაცლა, ასე შემდეგ, ეს ხდება კონკრეტულად ვაზის ძირზე და კიდევ რაც მნიშვნელოვანია, აქ აქვს წვეთოვანი სარწყავი და თქვენ გაქვთ ხარიზზე გაკეთებული აქცენტი და არა რაოდენობაზე. დიახ, როგორც აქ, ეხლა ვიმყოფებით ქართლში და ამ ვენახში, ჩვენ კიდევ გვაქვს ჩვენ ვენახები დედოფლისწყაროს რაიონ ქვემო ქედში და ბაკურ ციხეშიც. იქ ორივე ვენახი საშუალებას გვაძლევს, რომ იყოს ურწყავი და იქაც ანალოგიურად ხარისხზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული. წავიდეთ მაშინ უკვე შენს მარანში და გავსინჯოთ იქ თქვენი ღვინოები. წამოგზანდით. წავიდეთ. ილიკო, ჩვენ უკვე ვენახიდან გადმოვიდეთ ჩვენ სასტუმრო კომპლექსში და მეღვინეობაში. სანამ ჩვენ ღვინოებს დავაგემოვნებთ, მოდი სასტუმრო კომპლექსში დავათვალიეროთ. ამ ყველაფერს კი დაგვეხმარება ჩვენი სასტუმროს წარმომადგენელი ბლაშა. სასტუმრო მოიცავს სულ 28 ნომერს, აქედან 26 სტანდარტული ტიპის ნომერს, ხოლო 2 დელუქს 2 საძინებლიან ნომერს. სასტუმრო ასევე მოიცავს ღია აუს, ორი ტიპის რესტორანს, როგორც ევროპულ, ასევე ქართულ რესტორანს. სასტუმროში შესაძლებელია ასევე ღია აუზით სარგებლობა, ტერიტორიაზე განთავსებულია ორი ტიპის საუნა, ასევე ფეხბურთისა და ჩოგბურთის მოედნები, სატრენაჟორო დარბაზი. სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ ასევე ისარგებლონ ჩვენი საკონფერენციო დარბაზით, რომელიც დაახლოებით 80 დელეკადამდე არის გათვლილი. ევროპულ რესტორანში შესაძლებელია სხვადასხვა სახის ღონისძიების ჩატარება, როგორც კორპორატიული საღამოების, ასევე ქორწილების ჩატარება. ჩვენი სტუმრები ასევე ინტერესდებიან ღვინის დეგუსტაციით, ვთავაზობთ სტუმრებს ღვინის დეგუსტაციის სხვადასხვა პაკეტს. შესაძლებელია ასევე მასტერ კლასის ჩატარებაც. წამო მაშინ გადავინაცოთ უკვე თქვენს მარანში, თქვენს საცავებში და გავსინჯოთ თქვენი ღვინოები. გერბი, რომ მოგვიყვეთ, სად ვიმყოფებით ახლა და რა ხდება აქ ამ საცავში? ეს არის ვილამოსაურის დასაძველებელი სივრცე, სადაც გვაქვს ბოთლული დავარგება და ასევე გვაქვს ფრანგული მუხის კასრები. ფრანგული მუხის კასრები ჩამოტანილი გვაქვს ბორდოდან და ბურგუნდიიდან, სხვადასხვა ტიპის გამოწვის, რასაც უხამებთ ჩვენ ღვინოებს. ყველა ღვინოს ჭირდება სხვადასხვა ტიპის გამოწვა და დიდი მნიშვნელობა აქვს მის განვითარებაში, არომატიკაში და ასევე ორგანოლეპტიკაში. და რამდენი მუხის კასრი არის განლაგებული ამ სივრცეში? აქ გვაქვს 60 მუხის კასრი, აქედან არის 40% ახალი მუხის კასრები და გვაქვს ასევე განახლებული მუხის კასრები და უკვე მეორადი მუხის კასრები. რამდენად საინტერესოა მუხის კასთან მუშაობა? მუხის კასთან მუშაობა ძალიან საინტერესოა, რადგან აი ყოველ მეორე დღეში იცვლება არომატიკა, ჭირდება ძალიან მოვლა და ზრუნვა, რადგან დიდი მნიშვნელობა აქვს დავარგების დროს ტენიანობას და ტემპერატურას, რასაც ხელი უნდა შეუწყოთ, რომ ღვინო კარგად დავარგდეს, არ მოხდეს სწრაფი დავარგება, ამ პირიქით დავარგება შეფერხდეს. მუხის კაცრი, როგორც მოგიხსენებათ, სუნთქავს და არასწორი ტენიანობის და ტემპერატურის შემთხვევაში გამოიწვევს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ცუდ პრობლემებს. შეიძლება მოხდეს გაჟონვა ან ზედმეტი აორთქლება სპირტის და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი ზრუნვა ჭირდება კასრში დავარგებას და ასევე არ არსებობს ზუსტი დრო, რამდენი ხანი უნდა დავარგო კასრში. ეს დამოკიდებულია მეღვინეზე და რა სტილისტიკის ღვინის მიღება გვინდა. ანუ ბალანსი არის შესანარჩუნებელი რაც თავარია. კი, ძალიან ძნელია დაბალანსება კასრში, იმიტომ რომ კასრიდან ღვინო იღებს ესე ვთქვათ დამატებით არომატებს,
და უნდა მოხდეს ამის დაბალანსება ამ ღვინის არომატებთან ერთად და არ დაუკარგოთ ის ღვინის არომატები, რომელიც ხურძნიდან გამომდინარე გვაქვს ღვინოში. რაც ჯიშური არ უნდა დაიკაროს, რაც თავარია და ღვინოს, ანუ მუხის კასმა არ უნდა გადაძალოს არომატულად ის ჯიშები. მოდი გავსინჯოთ 2020 წლის საფერავი დედოფლისწყაროს რაიონის სოფელი ქვემოქედის ვენახიდან, რომელიც არის 22 წლის ვენახი. მუქი ალუბლისფერი ღვინოა, რომელსაც აქვს შავი ტყის კენკრის არომატები. უკანა ფონზე უკვე იგრძნობა მუხის არომატები და გემოზეც აი ტყის კენკრის არომატები ძალიან კარგად იგრძნობა. ვფიქრობ, რომ ამ ღვინოს კიდევ ჭირდება დრო, რომ მუხის კასი დავარგდეს, რომ მივიღოთ ის პროდუქტი, რომელიც გვინდა, რომ ჩვენ მომხარებელმა გასაჭიროს. თუმცა სუნელებიც არის არომატში და გემოში ჩემთვის. კი, ცოტა შეიძლება შავი პილპილიც აღვნიშნოთ. ძალიან საინტერესო ღვინოა, დაბალანსებული მუხა არის და კიდევ უფრო საინტერესო იქნება რამდენიმე თვიანი დაძულების შემდეგ. და ღვინოებს გაგვასინჯებთ. დღეს გაგასინჯებთ ციცქას, გორუმწვანეს, რომელიც არის კასში დავარგებული, შავკაპიტოს და ხიხს შემაგრებულს ქვევრში. ანუ სხვადასხვა ტექნოლოგიკა დამზადებული ეს ღვინოები. ნე, ახ ციცქა არის იმერული ჯიშის ყურძენი, დაყენებული არის ასე ვთქვათ, თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიით უჟანგავი ფოლადის აუზში. ძალიან კარგად არის გამორჩეული ტროპიკული ხილის არომატები და ციტრუსის არომატები, კარგად ერწყმის აი ეს მაღალმჟავიანი და ტკბილი არომატები ერთმანეთს და გემოზეც ძალიან საინტერესო. ციცქას დამახასიათებელი სიმჟავე ძალიან სასიამოვნო არის გემოვნების შემდეგ. კი, ძალიან სახასიათო იმერული ტიპის ღვინოა. შემდეგი ღვინო არის გორული მწვანე, რომელიც არის კასში დავარგებული. აქ მნიშვნელოვანია, რომ კასში დავარგებული არის ლექსე 7 თვის განმავლობაში, აქედან 4 თვე იყო ლექსე დავარგებული. ძალიან კარგად ერწყმის მუხის არომატები და ჯიშური არომატებიც ერთმანეთს, ციტრუსოვანი არომატებიც, ცოტა მსხალიც იგრძნობა. ეს მუხა როგორ სასიამოვნო არის? გემოზეც ბევრად ანუ სირბილეს და სიმგვალეს ცენს ამ ღვინოს. და უფრო სასიამოვნო მისართმევა და ხანგრძლივი დაბოლოება ამ უხის კასრის დახმარებით. მოდი აბა წითელ ღვინოებზეც გადავიდეთ. წითელი ეს არის ჩავკაპიტო, რომელიც უკვე რამოდენიმე დღეში ჩაიშვება გაყიდვაში, ეს არის 2020 წლის მოსავალი. ძალიან კარგად არის წითელი კენკრა გამოხატული. კოწახური მათ შორის ძალიან ჟოლო. დიახ, დიახ. გემოზეც რა შემილია თქვა, ეს არის რომ აი ამ სიცოცხლესთან ერთად, აი ძალიან ოდნავი გრძნობა კასრის არომატი. ეს ძალიან საინტერესო ღვინო გელოდება, ვიცი ახლა წინ და მოდი გამასინჯოთ ეს ღვინო. შემაგრებული ხიხვი. ეს არის 2019 წლის მოსავალი. განსხვავებით კლასიკური შემაგრებული ღვინოებისგან, რომელიც მზადდება ან მუხის კასრში, ან უჟანგავი ფოლადის აუზში, ეს დამზადებულია ქვევრში. არომატიკა, რომელიც მოდის კაკლის მურაბის, ბლის მურაბის, აი გადამწიფებული ხილის არომატებია და ლეღვი. ლეღვის მურაბა ძალიან კარგად არის ნამდვილად. მართლა არ ველოდი აი ამ ღვინოს აი ესეთ ფორმაში, ესეთ კომბინაციაში და მოხარული ვარ გიორგი. შენთან სტუმრობით. კენს მეღვინეობაში სტუმრობით, ღვინის სამყაროში მოგზაურობით და ესეთი საინტერესო ღვინოების დაგემოვნები და წარმატებებს გისურვებთ. და იმედოვნებ, რომ კიდევ უფრო გაამრავალფეროთ თქვენს ღვინოს და თქვენს ღვინის არჩევანს.